adgilobriv khelisuflebas an viqavit chven misulebi krevaze vtkvit es problema chaceres rom es problema amagas ver vitqvi ekhla ro ar gashukebula da ar qopilat qvela micis es gza chemze kargat itsianak rat khdeba es 1 da 2 tselis gapuchebuli gza ar ari kho es tslebia me 1 tselitsadi aqts khorob meti ara kho da me matsukhebs es problema ver modis satsrapo ver modis sakhandro ver modis qvela gmertma gvatsilos qvela feri kho ai veraperi veramova ak fizikurat sami shvilis deda var shvili mqavs da deda mqavs sakhshi romelis aris diabetit davadebuli da ro gakhta tsudat sasrapo veramovida ekimi akedan amoviqonat fekhit ik shuo gameze agar ulaparakop akhla imas ro tsvimashi ak saertot veramova veraperi tu aseti mshrali amide sheizleba amovides nivan es eset meore mankana roa chota iseti სხვა მანქანები აქ ვერ დადიან, ვერაფერი ვერ დადის აქ ფიზიკურად. ახარები. კიდე ხარები დადიან. წყლის პრობლემა? წყლის პრობლემა მაქვს. წყალზე განცხადება მაქვს შეტანილი, დავწერეთ. იყვნენ მოსულები და გვითხრეს ზღვის დონიდან იმდენად მაღალზე მდებარეობთ, რომ თქვენთან წყალი არ ამოვაო. წყალი ამ წუთში გადმოყვანილი მყავს მეზობლიდან. მისი ნამდვილად კეთილი ნებით, რომ აი უნდა რომ არ მოვკდე უწყლობით, ალბათ დავიხჭები მე წყალი არა მაქვს ფიზიკურად. ესე იგი ინტერნეტი არა, წყალი არა, გზა არა. კი შემპირნე რომ ჩასმულია ეს კონკრეტულად ეს მონაკვეთი. მოხრეშვაში რომ უნდა მოიხრეშეს, მაგრამ რა ვიცი ახლა, ალბათ მოიხრეშება ახალწლამდე. არ ვიცი, სანამ გაწვიმდება და სანამ გაუბედურდება ყველაფერი და დაიწყება ზამთარი, ალბათ მოხრეშავ. ჯერჯერობით არაფერი არ არის. ავეჯი გვაქვს გადმოსატანი. მთელი დღე ვზივართ და იმას ვფიქრობთ, რომ რა მანქანაზე უნდა დაიტვირთოს ეს ავეჯი, რომ აქამდე გადმოვიტანო და აქამდე ამოვიდეს. რა უნდა იყოს ასეთი მანქანა? არ აკლავს. აბსოლუტურად არაფერი არ არის. სოფლში თვითონ პრობლემა და თქვენ მე ვყავს ჩემი კომენტარი და ვაძლევი მას კომენტარი. არ გიჩნო. ზოგორ არ გიჩნო. არა, მე მგონი. ქსის პრობლემაა თქვენ ხალბატონს და იმის დაკავშირებით დაკავშირებით მინდა. ჯანინა კი გინაზე? ჯანინა ელისო. ელისოს კი. გააკეთება გზა სულ მალე. ჩასული მასტრა ისი. თან მოადგილებს ძანდა. არა. არა, გიბძანდით კომენტარის გარეშე. გიბძანდით.